Партия, а холма полиция обчёс худома гамарта с худома за партией сахали ганисезро коалиция цулебе пистуис гуарамия мелия гирчи друа с худома за себе полиция обчёс там чудо марис муадгилебат. Анна Гогуладзе да Ани Кавтарадзе да амткетстам. Амастан шейкна калта организация промосат Анна Гогуладзе у холмзгонелапс. Ჩვენს პარტნიორებთან ერთად გირჩი დროა და პარტია ახალი ქმნის კოალიციას სრულებისთვის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ღმად ვარ დარწმუნებული, რომ 2024 წლის 26 ოქტომბერს ჩვენი კოალიცია იქნება მთავარი გამარჯვებული პოლიტიკური პარტია სხვა პროდასალურ პოლიტიკურ პარტიებთან ერთად და შევქმნით კოალიციურ მთავრობას. პოლიცაბჭოს ხდომაც მოწმობს იმას, რომ პარტია ახალი გაერთიანებასთან ერთად, კოალიცია ცვლილებასთან ერთად იქნება მნიშვნელოვანი წინააღმდეგობის ხაზი 2024 წლის არჩევნებში რეჟიმის წინააღმდეგ და ეს იქნება პარტია, რომელიც ცვლილებების შემდეგ განახორციელებს მნიშვნელოვან ღონისძიებებს და რეფორმებს ამ ქვეყანაში, რომელიც ამ ქვეყანას წაიყვანს სწორი და გონიურული განვითარების და დააყენებს გონიურული განვითარების გზაზე.